მშვიდობისა უყურებთ ქრონიკას 9 საათზე ახალ ამბებს ნინო ჭანტურაია გაგაცნობთ. Რა შემთხვევაში შეიძლება გადაიყვანონ მიხეილ სააკაშვილი სამოქალაქო კლინიკაში? ირაკლი კობახიძის განცხადებით, მხოლოდ მაშინ, თუ სპეციფიკური ოპერაციის საჭიროება დადგება. სხვა მხრივ კი, როგორც ქართული ოცნების თავმჯდომარე განმარტავს, გლდანის მეთვრამეტე სამკურნალო დაწესებულება გამართული აპარატურით და მაღალკვალიფიციური სამედიცინო პერსონალით. აქედან გამომდინარე, მისთვის გაუგებარია მისივე სიტყვებით, რომ ვთქვათ, ადამიანთა გარკვეული ჯგუფის ახირება სააკაშვილის ციხის გარეთ გაყვანის მოთხოვნაზე. ვერც ერთი ადამიანი ვერ განგიმარტავს, რატომ არის არათ აუცილებელი, საჭირო და უკეთესი სამოქალაქო სამოწყობაში სააკაშვილის გადაყვანა. მაშინ, როდესაც მოშიმშილე ადამიანის კურნალობის ყველაზე მეტი გამოცდილება არსებობს სწორედ ამ სამოწყობაში, ციხის სამოწყობაში, აპარატურა არის ადგილზე, სამედიცინო პერსონალიც არის ადგილზე. ეს შეიძლება შესაძლებელი გახდეს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ იქნება რაღაც სპეციფიური ოპერაციის საჭიროება. სამი კვირა უკვე დაყენებული ეს მოთხოვნა სამოქალაქო სამოწყობაში გადაყვანასთან დაკავშირებით. ყველამ დაინახა, რომ ამ სამი კვირის განმავლობაში ამის არანაირი საჭიროება არ იყო. ადამიანი არის კარგად, ჯანმრთელად იკვებება და ასე შემდეგ. როგორც მოისმინეთ, კობახიძე ირწმუნება, რომ ერთადერთი საავადმყოფო, რომელსაც მოშიმშილე პატიმრის მკურნალობის ყველაზე დიდი გამოცდილება აქვს, სწორედ გლდანის ციხის საავადმყოფოა. მისივე თქმით, სააკაშვილი შიმშილობს გათავისუფლების მოთხოვნით, როდესაც ის ბრალდებული და მსჯავრდებულია არერთ გახმაურებულ საქმეზე. კობახიძე ფიქრობს, რომ ექს-პრეზიდენტმა სხვა თუ არაფერი, მარტო ელენე ხოშტარიას გამო უნდა შეწყვიტოს შიმშილობა, რადგან დროას ლიდერის ჯანმრთელობის მდგომარეობა გაუარესდა. ნერ მათი ბუნებიდან, სააკაშვილის ბუნებიდან მოთხოვნა არ ქონდა, ისე დაიწყო შიმშილობა. და შემდეგ, როცა ჩვენ გავამახვილეთ ამაზე ყურადღება, რომ მოთხოვნა არ ქონდა, რაც არის ალბათ უბრძანდელი მოვლენა მსოფლიოში, მან შემდეგ დააყენა მარტივი მოთხოვნაც არ ქვია ამას, გამათავისუფლეთ. Ну, რაც საერთოდ საოცრება, კაც აქვს შეფარდებული სასჯელის დანაშაულებზე, რაც ყველა მიცის, რომ არის ჩადენილი. დღეს ის აცხადებს, რომ თუ გადაიყვანენ სამოქალაქო სამოწყობაში, ეგრევე შეწყვეტს შიმშილობას. ანუ მას პოლიტიკური მოთხოვნა აღარ აქვს. ის შიმშილობას საერთოდ აღარ უკავშირებს რაიმე პოლიტიკურ მოთხოვნას. ანუ მან მოხსნა პრაქტიკულად თავისი, ასე ვთქვათ, ულტიმატუმი, თუ რაც არის გათავისუფლებასთან დაკავშირებით, ერთადერთი რასაც ეთხოვს, არის სამოქალაქო სამოწყობაში გადაყვანა. რაც აბსოლუტურად გაუგებარია. ანუ მიზანი რა არის ამის უკან? თან ამბობს, რომ როგორც კი გადავა სამოქალაქო სამოწყობაში, მაშინვე შეწყვეტს შიმშილობას. მაშინ, როდესაც ყველა მიცის, რომ არავითარი განსაკუთრებული მკურნალობა არ ჭირდება შიმშილობის შემდგომ პერიოდს. ეს არის მარტივად დოზირებით საკვების მიღება. მეტი არაფერი და ანალიზი. ერთადერთი სამოწყობა, რომელსაც აქვს მოშიმშილის მკურნალობის გამოცდილება. ერთადერთი. ყველაზე მეტად კი არა, ერთადერთი სამოწყობა არის სწორედ გლდანის ციხის სამოწყობა, სადაც გამოიარა ეს პროცესი და პროცედურები 2000-ზე მეტმა პატიმარმა მოშიმშილემ. ციხის გარეთ ამის გამოცდილება არც ერთ სამოწყობოს არ აქვს. ანუ ერთადერთი სპეციალიზებული პრაქტიკულად ამ მიმართულებით სამოწყობა, ვისაც აქვს ამის გამოცდილება, არის სწორედ გლდანის ციხის სამოწყობა. ანუ აქაც კი უმარტივეს ყოველთან გვაქვს საქმე. აქედან რა ჩანს, რომ რაღაცა თვითმიზანია სააკაშვილის ციხიდან გაყვანა. ომბუდსმენის ექსპერტთა ჯგუფის რეკომენდაცია: სააკაშვილის მკურნალობა გაგრძელდეს პოლიპროფილურ ჰოსპიტალში, კერძოდ ინტენსიური თერაპიის განყოფილებაში, რა პირობებსაც ამ დასკვნის თანახმად. მეთვრამეტე დაწესებულების კლინიკა არ აკმაყოფილებს. ომბუდსმენის ექსპერტთა ჯგუფის წევრები პაციენტისა და მსჯავრდებულის მდგომარეობას კრიტიკულად აფასებენ. დასკვნაში ასევე ვკითხულობთ, რომ შიმშილობის 58 დღეს სხვა გართულებებთან ერთად აღინიშნება გულის უკმარისობა და უახლოს მომავალში გართულებებს პროგნოზირებენ. დოკუმენტში ასევე ნათქვამია, რომ კლინიკა ამჟამად ფორმირების ეტაპზეა, სამედიცინო აპარატურის ნაწილი ტესტირების რეჟიმს გადის. ექსპერტები ამბობენ, რომ პაციენტის მდგომარეობის კრიტიკულობიდან გამომდინარე, მისი მკურნალობის გაგრძელება დაუყოვნებლივ უნდა მოხდეს ფუნქციურად გამართულ და დიდი გამოცდილების მქონე პოლიპროფილურ ჰოსპიტალში და ასევე ისინი აღნიშნავენ, რომ აღნიშნული პირობები მეთვრამეტე დაწესებულების კლინიკაში არ არსებობს. მე, როგორც სახალხო დამცველი, სრულად ვენდობი აღნიშნულ დასკვნას და ჩემი რეკომენდაცია ხელისუფლების მიმართ იქნებოდა ის, რომ იმისათვის, რომ დაცული იყოს კიდევ ერთხელ პატიმრის სიცოცხლის და ჯანმრთელობის უფლება, მათ დაუყოვნებლივ უნდა მიიღონ მხედველობაში აღნიშნული რეკომენდაცია. ფიქრობ, რომ აღნიშნული დასკვნა ითამაშებს გადამწყვეტ როლს სტრასბურგის სასამართლოს მხრიდან, სავარაუდოდ პაციენტის უფლებრივი მდგომარეობის, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესაფასებლად, მისი უსაფრთხოების და მისი სამედიცინო დახმარების ადეკვატურობის შესაფასებლად. ის არის სარეანიმაციო პაციენტი.
და იმედია რომ არ იქნება, ვინაიდან ის არ წყვეტს სიმშილს. მისი მდგომარეობა ყოველდღიურად გართულდება. არ არის თქვათ იმის შესაძლებლობა, რომ სხვადასხვა სპეციალისტებმა ყოველდღე ჩაუტარონ კონსულტაცია. აქედან გამომდინარე ეს ერთ-ერთი ფაქტორია იმის, რომ ჩვენ ჩავთვალეთ, რომ ესეთ მდგომარეობაში პაციენტი არ უნდა იმყოფებოდეს ამ დაწესებულებაში. ის არ უნდა იწვეს ახლა ცალკე პალატაში, ის უნდა იყოს ინტენსიური დაკვირვების ქვეშ. ეს ამ წუთში შეიძლება არ ჭირდება სარეანიმაციო ღონისძიებები, მაგრამ ჯობია რომ აქამდე არ მივიდეთ. რეანიმატოლოგის იქ ხოფნა ბადებს რაღაც უსაფრთხოების გრძნობას და ეს რეალობისგან შორსა. ამ წუთას ეს მუშა კლინიკა არ არის. ალი კლინიკა, რომელიც აიხლა უნდა დაიწყოს მუშაობა. ეს არის ახალი კლინიკა, რომელსაც გუნდური მუშაობის გამოცდილება ჯერ არ აქვს. არ აქვს ადგილზე სხვადასხვა დარგის სპეციალისტები. თავად სააკაშვილი კი უკვე განიხილავს, თუ რომელ კლინიკაშია გადასვლა უმჯობესი, როგორც მისმა პირადმა ექიმმა ნიკოლოზ ყიფშიძემ ჟურნალისტებთან თქვა. სააკაშვილმა გორის ჰოსპიტალში შესაძლო გადაყვანაზეც კითხა ექიმს მოსაზრება, რაზეც მედიკოსის პოზიცია უარყოფითია. ყიფშიძის განმარტებით გორის ჰოსპიტალი არ არის განკუთვნილი სააკაშვილის მსგავსი ავადმყოფებისთვის. ექიმმა მისი პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობაზეც ისაუბრა. იყო რაღაც უსიამოვნო მომენტები წინასთან დაკავშირებით, რაც დავარეგულირებ, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ეს დარეგულირება გასტანს დილამდე. არ ვიცი ნახოთ როგორ იქნება. ბევრად სუსტად არის. ურჩის გადაადგილება ყოველ საათში, ყოველ დღე, ყოველ ორ საათში, რა ვიცი. მისი მდგომარეობა უფრო მძიმდება და მისი მკურნალობა უფრო და უფრო გაჭირდება. შესამჩნევის იყვით რეაქს სხვა დღეებთან დაკავშირებით, სხვა დღეებიდან გასხვავებით, გადაადგილება მძიმედ. მინისტრი თეაწულუკიანი ყველას, ვინც შიმშილობს, ჯანმრთელობას უსურვებს. სახელმწიფოს კი ვალდებულებების შესრულებისკენ მოუწოდებს. კულტურის მინისტრის თქმით, შიმშილობა არ არის პროტესტის ის ფორმა, რომელსაც თავად მიესალმებოდა. ამასთან თეაწულუკიანის განმარტებით, მიხელ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა ექიმების შესაფასებელია. როდესაც მე მქონდა შესაძლებლობა 2 წლის მანძილზე იუსტიციის მინისტრის რანგში მემართა პენიტენციური სამსახური, პრინციპი იყო ერთი: თუ პატიმარს სჭირდება სამოქალაქო სექტორში გადაყვანა, ის არის გადაყვანილი, მანამ სანამ მას ეს არ სჭირდება, ის მკურნალობს საპატიმრო პირობებში ან და ციხის სამკურნალო დაწესებულებაში. არ არსებობს არავითარი განგაშის საფუძველი, შეგიძლიათ მშვიდად, იმიტომ რომ როგორც კი და თუ გაჩნდება სამოქალაქო კლინიკაში გადაყვანის საფუძველი, რა თქმა უნდა, როგორც ამას ყოველთვის აკეთებდა პენიტენციური სამსახური, ეს ამ შემთხვევაშიც გაკეთდება. შიმშილობა აზიანებს ჯანმრთელობას, ამიტომ ეს არ არის პროტესტის ის ფორმა, რომელსაც მე მივესალმებოდი. და იმედი მაქვს, რომ ეს ადამიანები მალე შეწყვეტენ პროტესტის ამ ფორმას. დარწმუნებული ვარ, მიხელ სააკაშვილი არ არის დღეს ერთადერთი, ვინც საპატიმროებში შიმშილობენ. მინდა უსურვო ჯანმრთელობა და კვლავ მოუწოდო საკუთარი სიცოცხლისა და ჯანმრთელობის დაცვისკენ. სახელმწიფო კი თავის ვალდებულებებს, რა თქმა უნდა, ბოლომდე შეასრულებს. ყველა პატიმარი პატიმარია და პრივილეგიებით არავინ უნდა სარგებლობდეს, მიიჩნევს თბილისის მერი კახა კალაძე. ასე პრეზიდენტის განცხადებას გამოეხმაურა, სადაც ალმე ზურაბიშვილი მიხელ სააკაშვილს განსაკუთრებულ პატიმარს უწოდებს. კალაძის თქმით, პირველად გაიგო პატიმრის პრივილეგიებით სარგებლობა. მე-18 დაწესებულებაში, სადაც პატიმარი სააკაშვილი იმყოფება, ყველანაირი პირობებია შექმნილი იმისთვის, რომ ჩატარდეს მკურნალობა, თუ ამის აუცილებლობა იქნება. ყველანაირად აღჭურვილია ტექნიკური შესაძლებლობებით. გარდა ამისა, არის შესაბამისი ბრიგადები, რომლებიც მორიგეობენ და თუ რაიმე საჭიროება და აუცილებლობა იქნება, რა თქმა უნდა, მზად არის შესაბამისი სამსახური, რომ ეს დახმარება გაუწევს და მისი ჯანმრთელობის უსაფრთხოება იყოს დაცული, როგორც ყველა პატიმარს. პრივილეგიებით სარგებლობა, ეს პირველად გავიგე, ხა ეგეთი რაღაცა თუ არსებობს. ნახეთ, ის არ არის რიგითი პატიმარი, ასე თქვა ალმე ზურაბიშვილი. პატიმარი არის ყველა პატიმარი. ეს არის ადამიანები, ვინც ჩადის დანაშაულს. Ну, არის ხა განსაკუთრებული, არაგანსაკუთრებული ადამიანს აქვს დანაშაული ჩადენილი და რა თქმა უნდა, მას მოუწევს კანონის წინაშე პასუხისგება იმ ვადით, რაც აქვს მინიმუმ ისი. მიხელ სააკაშვილი უკვე წინააღმდეგობას უწევდა და იმის გამო იყო იძულებული იყვნენ, რომ ამ ფორმით შეეყვანათ საკაჩში. მართველ გუნჩი იზიარებენ პრეზიდენტის პოზიციას იმასთან დაკავშირებით, რომ ექს-პრეზიდენტის სამოქალაქო კლინიკაში გადაყვანა რისკებთანაა დაკავშირებული. ქართული ცნობის წევრები აცხადებენ, რომ სააკაშვილის როგორც პატიმრის უფლებები და უსაფრთხოება მაქსიმალურადაა დაცული. ფაქტია, რომ
პატიმარი სააკაშვილის ჯანმრთელობის დაცვა უმაღლესი სტანდარტით არის სუზულველყოფილი. სამედიცინო დაწესებულება, რომელიც არის გდანის პენიტენციურ სისტემაში, არის მრავალფუნქციური. მით ცდილობს, რომ აქ რაღაც დისონანსი შეიტაროს, მას სხვა მიზნები აქვს. პრეზიდენტმაც ხაზი გაუსვა სწორედ ამ საკითხებს და მნიშვნელოვანი არის, რომ არანაირი საფუძველი და აუცილებლობა გადაყვანის არ არის. პრეზიდენტმა თავისი პოზიციით გაიმეორა ეს, ასე ჩვენ ვამბობთ ამდენი ხნის განმავლობაში და რაც თქვა სტრასბურგის საერთაშორისო სასამართლო, რომ ყველაზე ოპტიმალური ვარიანტი ამ სიტუაციაში არის, რომ პატიმარ სააკაშვილმა შეწყვიტოს შიმშილობა, რადგანაც არ არსებობს არანაირი საფუძველი იმისა, რომ მან ეს პროტესტის ფორმა გამოიყენა. განაჩენი არსებობს და უნდა აღსრულდეს ეს განაჩენი და კანონის წინაშე უზენაესობის პრინციპი ნებისმიერი სახელმწიფოსთვის არის ფუნდამენტური. კანონის წინაშე ყველა თანასწორია, მაგრამ ციხეში მყოფი ექს-პრეზიდენტი ვერ იქნება რიგითი პატიმარი, ასეთია სალომე ზურაბიშვილის პოზიცია. პრეზიდენტის თქმით, იქიდან გამომდინარე, რომ სააკაშვილი რიგითი პატიმარი არ არის, მისი გადაყვანის შემთხვევაში საფრთხე დიდია და ამ საფრთხის თავიდან არიდებას რთული. თუმცა პრეზიდენტი აცხადებს, რომ სააკაშვილი უნდა სარგებლობდეს უმაღლესი საერთაშორისო სტანდარტის სამედიცინო მომსახურებით, რათა არ გაჩნდეს კითხვები და ეჭვი. ქვეყნის პრეზიდენტისთვის კატეგორიულად მიუღებელია იმ კადრების გავრცელებაც, რომლებიც მისივე თქმით ღირსების და პატივის შემლახველია. ხაზგასმით ამბობს, რომ დაცული უნდა იყოს ყოფილი პრეზიდენტის ღირსება. სალომე ზურაბიშვილმა წუხილი გამოთქვა ზოგიერთი ოფიციალური პირის მიერ გაკეთებული განცხადებების გამოც, რაც მისივე თქმით საზოგადოებაში დაძაბულობას და გაღიზიანებას იწვევს. ექს-პრეზიდენტი უნდა სარგებლობდეს უმაღლესი საერთაშორისო სტანდარტებით, რათა არ გაჩნდეს არანაირი კითხვა თუ ეჭვი, რომ რამე დააკლეს მის მკურნალობას, დაცული უნდა იყოს ყოფილი პრეზიდენტის ღირსება. მისივე ქცევის მიუხედავად, კადრების გავრცელება, რომლებიც ამ ღირსების და პატივის შემლახველია, ჩემთვის, როგორც ამ ქვეყნის პრეზიდენტისთვის, კატეგორიულად მიუღებელია. დღევანდელი ხელისუფლება არ შეიძლება რამეში დაემსგავსოს წინამორბედს. ამიტომ გულგრილობა, დაცინვა, ქილიკი და შეურაცხყოფა მიუღებელია არამხოლოდ ჩემთვის, არამედ დარწმუნებული ვარ მთელი საზოგადოებისთვის. არ შეიძლება ამ ვითარებაში არ გამოვთქვა წუხილი, რომ ინფორმაციის და მოზომილი კომენტარების მაგივრად ზოგი ოფიციალური პირის მიერ გაკეთებული გამომწვევი განცხადებები საზოგადოებაში იწვევს მეტკაუგებრობას, დაძაბულობას თუ გაღიზიანებას. სხვათებებით გამაგზავნებთ ახალ ამბებს. საქართველოს ნატო შტაბინაში ალიანსის საქველმოქმედო ყოველწლიურ ღონისძიებაში მიიღო მონაწილეობა, რომელსაც 35 წლიანი ისტორია აქვს. წელს შეგროვილი თანხა იმ ბავშვებს მოხმარდება, რომლებიც გადაუდებელ დახმარებას აჭიროებენ. ნატოში გამოფენილი იყო რამდენიმე დასახელების ქართული ღვინო, ჭაჭა, სანელებლები, ჩურჩხელები, სხვადასხვა ტკბილეული, ქართული ორნამენტებით გაწყობილი ჩანთები და სუვენირები. სტუმრებს საშუალება ჰქონდათ ადგილზე დაეგემოვნებინათ ხინკალი. საქველმოქმედო მარკეტზე 42 ქვეყანა მონაწილეობდა, ალიანსის წევრი და პარტნიორი სახელმწიფოები. შარშანკე ჩრდილო ატლანტიკურ ალიანსში 300,000 ევრო შეკრავდა. ეს არის ყოველწლიური საქველმოქმედო ღონისძიება ნატოში, სადაც როგორც ნატოს წევრი მოკავშირეები, ასევე პარტნიორი ქვეყნები ღებულობენ ხოლმე მონაწილეობას და ხმარდება საქველმოქმედო ღონისძიებებს. წლევანდელი ღონისძიება არის განკუთვნილი ბავშვებისთვის ძირითადად, როგორიც არიან მაგალითად ლეიკემიით დაავადებული ბავშვები, უსახლკაროები და ასე შემდეგ. 42 ქვეყანა მონაწილეობდა. საქართველო არის, როგორც ხედავთ, ერთ-ერთი წამყვანი ქვეყანა. ძალიან მოწონთ, როგორც ქართული სამზარეულო, ასევე კულტურული ელემენტები, ისინი ყიდულობენ როგორც ღვინოს, ჩურჩხელას, ხინკალს, ასევე ტურისტულ ბუკლეტებს საქართველოს შესახებ, რომელიც ძალიან დაინტერესებულები არიან და მინდა გითხრათ, რომ ნატოში ძალიან პოპულარულია საქართველო ამ მხრივ.
აჭარის რეგიონში ნოემბრიდან COVID-19 წინააღმდეგ იმუნიზაცია საკმაოდ გაზრდილია. ვაქცინაცია აქტიურად მიმდინარეობს როგორც სოფლად ყველა ამბულატორიასა და სამედიცინო პუნქტში, ასევე ქალაქის თითქმის ყველა ჰოსპიტალურ დაწესებულებაში. ხელმისაწვდომია Pfizer-ის, Sinopharm-ისა და Sinovac-ის ვაქცინები. როგორც სამედიცინო სექტორის წარმომადგენლებმა აღნიშნეს, მომართულება მას შემდეგ იმატა, რაც საქართველოს მთავრობამ მწვანე პასპორტისა და 60 წელს გადაცილებული მოქალაქეებისთვის ერთჯერადად 200 ლარით წახალისების შესახებ განაცხადა. მე ძალიან მინდოდა ბევრი ხან ნეტა ადრე გამეკეთა. თუდაც ვიყავი, თუდაც ვიყავი, გადავიტანე და კიდევ რომ და მე მართოს ალბათ მოვხდები. გადავწყვიტე გაკეთება. ნოემბერში მოქალაქეთა აქტივობა გაიზარდა და ეს შეიძლება უკავშირდებოდეს სახელმწიფოს გადაწყვეტილებას. მწვანე პასპორტის შესახებ, COVID პასპორტის შესახებ, ასევე რომ ევროკავშირის ქვეყნები ცნობენ უკვე საქართველოში აღებულ COVID პასპორტს და შეიძლება ეს კავშირში იყოს აგრეთვე იმ წამახალისებელ ფულად პრემიასთან, რომელიც დაწესებული არის პენსიონერებისთვის. ხიზირის ამბულატორია აქტიურად არის ჩართული COVID ვაქცინაციაში. გვაქვს ბენეფიციალებთან ურთიერთობა, მოდიან 60 წლის ზემოთ ბენეფიციალები იცრებიან საკმაოდ კარგად. ქრონიკა 9-ზე ამი დასრულდა, ახლა ამბობს დაუბრუნდებით 10-ზე. დღის ყველა სიახლეს აიგითხავს ჩვენს ვებ-გვერდზე Imedi News.gr. დროებით გამშვიდობებით ეთერს Imedi-ს დილა განაგზობს.